საპერგან შემოსახლეობის მიერ გზის გადაკეტვა პერმანენტულად ხდება. ადგილობრივებმა ამჯერად მადნით დატვირთული მძიმეწონიანი ავტომანქანების მოძრაობის გარდა საძოვრების გარეშე დატოვებული სოფელი და იქ არსებული ნაგავსაყრელი გააპროტესტეს. საძოვრები რა ვიცი ახლა გადათხარეს იქ აურობა და ვის მიაქ რა მიაქ მე არ ვიცი. Ionjis teritoria იყო ჩვენთვის გამოყოფილი საძოვრად. Ახლა ვისაც მოუნდება ის შედის და აფუჭებს ხრის იმას მარგანეცი გამოაქტა კიდე ბინდოში ყრის. Მოსწორდეს ისი და ჩვენი ტერიტორია საძოვარი ტერიტორია დაგვითმონ ჩვენ ისევისე. Მანები რო დადიან, ღამე დადიან მანქანები ისე რომ სახს ყევა გაუდის. ბავშვებს ვეღარ ვაძინე ბოლო ოთახში. Სოფელში დილიდან ჭიათურის სამთო გამამდიდრებელი კომბინატის კუთვნილი ავტომანქანების მოძრაობა შეწყვეტილი იყო. Ადგილზე მისული რგანის მაღაროს უფროსი ადგილობრივებს უხსნიდა, რომ საწარმო მოსახლეობისთვის შექმნილი პრობლემების მოგვარებაზე ზრუნავდა. Იყო გზის მორეცხვის პრობლემები. Სამრეცხაო გავაკეთეთ სამრეცხაო. Ვწყავთ გზას. Მარგანეცს სადაც ვიღებთ, ვასწორებთ, რეკულტივაციას უკეთებთ. Მოსახლეობასთან შეთანხმებით შევდივართ კერძო პიროვნებების ადგილებში, ანაზღაურებას ვაძლევთ და ვიღებთ იქიდან. Ჩვენ საზოგადო ადგილებში ძალიან იშვიათად შევდივართ. Ჩვენ კუთვნილ კონტურებში ვმუშაობთ. Მოსახლეობასა და საწარმოს შორის შეთანხმების მიღწევა მოხერხდა, თუმცა ადგილობრივებმა ისიც განაცხადეს, რომ საწარმოს მხრიდან საკითხების ნაწილობრივ მოგვარება ხდება. Შევკვირდა, რომ რასაც ავიღებ მარგანეცს, გადავასწორებთ ჩვენთან და ისე ჩვენ ზევითკენ არც გზა ირეცხება, არც არაფერი და მანქანები ბევრი დადის, დიდი მანებიც დადიან დღედაღამე სულ და არც არავინ გვირეცხავს გზას და მტვერი და ნაგავი გვაწუხებს ზალი. Ადგილობრივი ხელისუფლების მიერ არსებული პრობლემების მოგვარებაზე გაცემული დაპირებები მოსახლეობას სოფლის რწმუნებულმაც შეახსენა. დაპირება არის, ვიცი, იყო ამის წინაც გადაკეტილი გზა იყვნენ გამგეობიდან ამოსულები ხელმძღვანელობა და დაპირდნენ, მაგრამ ეს ისეთი პრობლემა არის, ერთ და ორ დღეში არ გადაწყდება, ამას დრო ჭირდება და გადაწყვიტავენ აუცილებლად, იმედი გვაქვს ახალი ხელისუფლების და ყველანაირად გვერდში დაგვიდგებიან. Მეორე საკითხის გადაჭრასაც ადგილობრივები ელოდებიან ნაგავსაყრელია. ბაზარში რომ ორი კვირი გავიტანო, ორ ნომრელი ხარო, მეკითხებიან, ორ ნომრიდან ყველს არ იყიდიან იმ ყველს, იმიტომ რომ ნაგავი იქით გადისო და საქონელი ნაგავზე დადისო. მოსახლეობასთან შეხვედრაზე ადგილობრივი მუნიციპალიტეტის გამგეობის წარმომადგენლებიც მივიდნენ. ახალი ბატონი გოუჩა როდინა მოდინა ახალი ბატონი გოუჩა რა სადაც კიდე წეიჭეს მაგა ეს რა გაგვირებს ახალი მოვლიან ახალი ლაბარი რომ ყოჭულას მადევლაბარი რა ვის აფუერთებ რა ახალი ბატონი რა ახალი ვეგე მოდი ხუთაიშიდან მოდი რა მოგივიდა ლაბარი რომ ნორმალურად რა ნორმალურად რა გიდამე რა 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 დღის მეორე ნახევარში სოფელ რგანის მოსახლეობას მყარი ნარჩენების მართვის კომპანია იმერეთის მთავარი კოორდინატორი გიორგი საყვარელიძეც შეხვდა. შეხვედრაზე მხარეები შეთანხმდნენ, რომ პირველ ეტაპზე არსებულ ნაგავსაყრელზე ნარჩენების დამარხვა მოხდება. შეთანხმებას მივაღწიეთ, რომ მაქსიმუმ ორი თვის განმავლობაში ჩვენ ვაპირებთ შემოვღობოთ არსებული ნაგავსაყრელი, რათა დაცული იქნეს, პირუტყვი არ შევიდეს და მოხდეს ნაგვის დამარხვა. გიორგი საყვარელიძის განმარტებით 2014 წლისთვის მყარი ნარჩენების გადამამუშავებელი ქარხნის მშენებლობაა დაგეგმილი, ხოლო პერსპექტივაში 2015 წლისთვის საქართველოში არც ერთი ნაგავსაყრელი აღარ უნდა იყოს. Რაც შეეხება მადნით დატვირთული ავტომანქანების მოძრაობის გამო გამოწვეულ პრობლემებს, მოსახლეობამ დღეს შეთანხმების მიღწევა ამ საკითხზეც შეძლო.